დებილო, რას ყველას გამარჯობა. გამარჯობა. ახლა გვექნება ანბოქსინგი, რაღაც ეს ლაბუბუს ლაბუბუ. ლაბუბუს კიჩეინი ბრელოკი გვეგონ. გვექნება ესეთი ლაბუბუს ბრელოკი გვეგონა, რომ იყო და გვიკვირდა 7 ლარი რატო ღირდა და მარტო ესეთი რაღაც სიგნკობა და თურმე არის და ესეთი რატოა? და რატო ეგ? კარგო ფრაში. კარგო ფრაში. კარგო ფშაში. აი ეგეთ შეფუთვაში ბრელოკი მით უმეტეს და რატო ღირს ეგეთი ძვირი, მაგრამ იდო აი ასე და მოტრიალებული იყო რა ხა კი განვიტან, მაგრამ აქ და აქ წერია ლიფოილი რა, ანუ ტუჩის საცხი არ არის და ეხა გავხს გავტეხე, მაგრამ და ეხა გავხსნით და ვნახავთ როგორი ფერი არის. იმედია წითელი არ იქნება, რო წითლდება მერე. მანქანა. აუ რა ციგანკები არიან, ღმერთო ცემო. აი ეს აქეთ ახლა მოდის. ეხა ეს თქვა მე არ მეთქვია რომ ციგანკები არიან. აი ეხა გავხსნათ, კაი სილია გახსნის თავიდან და მერე მე მოდი. ჭო. არა, უნდა ნახო. ჰა? ეს რა არის? ეს რა არის? ანუ რა ამბავია ეგ? გავხსენე. აი რადგან სივრამ ეგ დამაკრა, აქ მთელი ვიდეო არ მექნება კრინჯობა. კრინჯობა. ხა გავხსნე მე. აი ეს ვითომ არაფერი მოხდა. გავხსენით. აი რა მე მასწავლებელმა რო ნახოს რომ ანუ ვითომ ბრელოკი არის და მასწავლებელი რომ არ გაძლევს უფლებას რომ პომადა იყოს. ანუ აი ხო ფერი. ჰა? უი. გავხსენე და ეხლა სამი ექსი იყო ის. ჰა? ისე სამი ექსი იყო. და ეხლა ვნახოთ რანაირი ფერი არის, იმედი წითელი არ იქნება. წეღან გამიბურჯდა შემთხვევით. რატო არ იხსნება? კაი, მოდი რა დავე. ესე გავხსნით. და აქ ჩავამაგროთ. წითელი არ არის და კაი. მალე ხა დრო არა. აი ასეთი ფერი არის, უბრალოდ ბრჭყვიალა არის და არ არის ვარდისფერი.